დღეს მაგარ ბოლნისში ვარ, ჩემო ძვირფასებო. უმშვენიერეს ბოლნისში. და არაერთხელ პირველი ჩემოსვლა არ გახლავთ ჩვენი ამ ულამაზეს კუთხეში. და მე მინდა გულითა და სულით მივეფერო თითოეულ ბოლნისელს, თითოეულ მაცხოვრებელს, დიდსა თუ პატარას, ქალსა თუ კაცს, მივილოცო გაზაფხულის დღესასწაული, დედობის დღე, ქალთა დღე, 8 მარტი, თუმცაღა ყოველთვის უნდა იყოს ჩემი აზრით ქალთა დღე. ვცეთ პატივი ჩვენს დედიკოებს, ყველასი სახე ყოფილიყოს, ყველა სახე გაღიმებული, მშვიდობიანი, ბედნიერი და დედის ბედნიერება რა არის? დედისა რომ შვილები იყვნენ ჯანმრთელები, ბედნიერები და აი ეს არ მოუშალოს ჩვენს დედებს ღმერთმა. კიდევ ერთხელ გეფერებით, გესიყვარულებით და რაც კი საუკეთესოა, გულითა და სულით მისურვებია. ელასა მელასა, ჭიქა მიჭირავს ხელასა, მთქმელსაც და გამგონებელსაც ღმერთი გწყალობდეთ ყველას. შენობის დირექტორი. შვიდზე, მე მოვალ შვიდზე ნახევარი. სპეციფიკა. პირველზე სპეციალურად მოვხარ. რა არის ფილარმონიაში? არ გამოდი ხარ კაცო? არა, მე არ დამპატიჟე. სოვრელების საღამოა. იმენა, სოვრელების საღამო. მათი ჯგუფის დღევანდელი ღონისძიება ძირითადად ეძღვნება ქალთა საერთაშორისო დღეს. და მონაწილეობა ქალბატონი ეთერი კაკულია, გურამ ჯარში, ბესი კალანდაძე, მუზარ კვაშარი. დღეს ესე იგი ღონისძიება, რომელიც ჩვენ დავიწყეთ ასამ ლიბერის იუბილით 4 მარტს რუსთავში, მიეძღვნა დედის დღეს. 5 მარტს კი ჩატარდა ფესტივალი ძალაერთობაშია, სადაც ესე იგი იყო ვარსა კოლექტივების დათვალიერება, დღეს გრძელდება ქალთა დღესთან დაკავშირებით ქალაქ ბოლნისის კულტურის სახლში და 10-ში ჩვენ კიდევ ვატარებთ პატარა გიორგის დასახმარებლად საქომუქრებო ღონისძიებას, სადაც შესული თანხებით მთლიანად მოყვარდება მის მკურნალობის ხარჯებს. შემდგომში კიდევ გვაქვს დაგეგმილი რესპუბლიკის მასშტაბით მთელი რიგი ღონისძიებები, ვემზადებით ბავშვთა საერთაშორისო დღისადმი, რომელიც გაიმართება თათბილის პლატოზე 1 ივისს, 3 ივისს ფილარმონიის საკონცერტო დარბაზში, დაგეგმილია საერთაშორისო ფესტივალების ტურნეები სომხეთში, აზერბაიჯანში, თურქეთში და ასე შემდეგ. შენთან აწოლა ძირითა, შენთან ყოფილავს გამაწვო, შენთან აწოლა ძირითა. პატარა შეხედეთ ხოლმე. აღაშენოთ და გამშვენოთ, გამრავლით და გაიხარეთ, ღმერთმა ისე შეგავეროთ, როგორც მზე და როგორც ქვაბი. უნიჭიერესი მომღერლები. უნიჭიერესი კონცერტზე და კონცერტზე, თუმცა შეიძლება კონცერტზე დროის მანქანა მოქმედებდეს და ის წლები უცბად უკან დაბრუნდე და 30 წლის წინ აღმოჩნდე აი საქართველოში, აი კონცერტზე და რა ვიცი, 60 და 70 წლის თავი და ასე ხელებს უძებდი. და გურამმა უნდა მოწოდეს კაცი გამოაცოდე ახლა. ბატონი ბესო კალანდაძე. ბატონი ეთერი კაკულია. აბა, ახა? შენ ეს რა არის ხიდი? ეს ახალი ხიდია ეს? ხო, რა კარგი ხიდი რა უკეთებია ხედა? სააკაშვილმა გაიარა. მუსიკალური სრულიად. აბა რა. სა? სა?